ata Davitai Evropuli Demokratami samjdomari ari ჩვენი შტომარი მოგესალმებით და დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ მოწვევით. პირდაპირ დავიწყოთ კონკრეტული ინფორმაციების შეფასებით. ინფრასტრუქტურა ენგურის მეორე მხარეს, აი გინტურის მკვლელობის შემდეგ არის ერთის მხრივ გააქტიურება ოკუპირებული ცხინვალის რეგიონში საგუშაგოების მიმართულებით შეინიშნება ეს აქტივობები და მეორე მხარეს ოკუპირებული აფხაზეთი. აი რა გითხრა ინფორმაცია, რომელზეც ხა თეორიულობა, რომელზეც ეს არის ანექსიის პირველი ნიშნები. Da, rato anexis pirlul niște. Is infrastructura rat saris, rat shendeba engurs migma, dres este saris psouze. Facturat ruseti, momoval și apirept anexia se zgrie, chance, da, is infrastructura gadmox engurs. Amitom, da, e tvoim ce ne mugă. Miure tema. Tkua, David Scotimitro, ristuis cirdeba, amhela infrastructura. Hua, asaconi mancanebi, tkua, mancanebi, asaconi tanatgarebi, ganlagdeba, am didi mancanebi, esegi. Tvit Brunvazia sau obar, hosoria. Rato vizahi anexias. Imitom rot, tvit Brunva ruset tan. Dar abhazetis gavlit, tamu uki debel abhazeta. Mie te bazia sau obar. An, ahal, samokavširo, sahancipos tan. Ruseti, abhazeti, schinuali. Belorusi. Ho, egeti variant. Amitom, amat daitskas puliča deba, amim artulebi. Sau obari aris, abhazeti, radjer, gahma urebuli araris. Ro ახალი დამატებითი ხიდის მშენებლობაზე ენგურზე. Ეხა ის მის კითხვა. Რისთვის? Რა დამატებითი ხიდი? Ერთ ხიდეზე მანქანები როგორ გადაადგილდება? ჩაკეტილია FSB ჯარების მიერ. Რა ამ კითხვაზე პასუხი? Ხო, არა, არ გვაქვს პასუხი. Მე მაინტერესებს მშენებლობას ხიდს როდესაც იწყებს მშენებლობას, მეორე მხარე თუ არ მიერ ნაპირზე არ დაიწყო მშენებლობა, რა აზრია? Ხა ერთ კვადრატ რჩება. Მეორე მხარე ქართული მხარეა. Ракшанმე განიხილება ამ შენებლობა ახალი? Მე ეს არ ვიცი. აქტიურად მიმდინარეობს ეს სამშენებლო. Აფხაზეთში აქტიურად ორი თვეა. აფხაზეთში აქტიურად მიმდინარეობს ლაპარაკი, რომ დაიწყება მშენებლობა. Პროცესი მიმდინარეობს საბაჟო მზადებაზე. კი, ორი თვეა დაახლოებით. Და დღემდე ახლაც დღესაც არც ერთი უწყება ამაზე არაკეთებს კომენტარს. პარლამენტში გვითხრა საერთოდ დეპუტატებმა არ გვაქვს არანაირი ცნობაო. Ну, საერთოდ არანაირი პოლიტიკა არ არსებობს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ეხლა შევთანხმდით ამაზე, რამდენი წელი ამაზე ვიძახი, მაგრამ ეს პოზიციონირება რამეს გვეუბნება? Არა, ეხლა უკვე რა პრობლემაა, იცით? ეხლა შეიძლება თქვა პარლამენტარმა ოცნებიდან თქვა, ну, მე რა ვიცი ოკუპირებულ ტერიტორიაზე რა ხდება. Პირობითად ლაპარაკობენ, რაც აღშენებენ ისინი. Მაგრამ მეორეა რა თქმა უნდა, კომიტეტის თავმჯდომარემ მაინც არ უნდა იცოდა ეს? Რა თქმა უნდა, მეორე ის არის, რომ უნდა გათვალო, რატომ იხარჯება ამდენი ფული დღეს აქ. ხო, სწორია, რუსეთის ფედერაციის მხრიდან. ესე იგი, რუსები ხო ისე ფულს არ ხარჯავენ, მოდი თქვა პირდაპირ, ხო? სამხედრო ბაზებზე ხარჯავენ ფულს, ამაზე ხარჯავენ ფულს. ოჩამჩირის საზღვაო ფლოტის შემოყვანაზე, იქ ბაზაზე ფლოტის შემოყვანაზე. მაგრამ ახალი ინფორმაცია, რაც კიდევ ერთხელ გაჟღერდა და მინდა გითხრათ, ეს არის ის, რომ სერიოზულად განიხილავენ ენგურ გესთან არსებული 4-3 უბრალოდ ვარნილ გელცი არის ომის არაიჯარით. ეხა პრინციპული თემა, ძალიან მადლობა რომ ეს კითხვა დასვით. იჯარასთან და არ არის იჯარას საუბარი, საუბარი გაყიდვაზე. ესე იგი, პირველ რიგში ეს ვარნილ ხეზები არ მუშაობს. Ომის შემდგომ იყო გაძარცვული და მუშაობა არ იყო. მათ აქ ენერგეტიკაში დღეს პრობლემა. Რა პრობლემაზეა საუბარი? ჩვენ ვაწვდით ენერგიას უფასოდ, იცით? რუსები უფასოდ არ აწვდიან. Ის უფასოდ, რასაც ჩვენ ენერგიას მათ ვაწვდით, სამჯერ აღემატება აფხაზეთში მოხმარებულ ენერგიას. სად მიდის ეს ენერგია? პირველ რიგში, რაღაც მაინინგის რაღაცეები შექმნეს მაგათმა და ამ მთელი კომისიაც აშექმნენ, რომ აჩერებენ ამ მაინინგის ფერმებს, იმის გამო, რომ ძალიან დიდი ელექტროენერგიის ნახარჯვა ხდება. მე ეჭვი მაქვს, რომ ყიდიან ჩვენს ენერგიას აფხაზები რუსეთზე, გარკვეულ შემთხვევებში. ეს მეორე ეჭვი და მესამე ეჭვი. დღეს დადგა საკითხი, რომ ენერგეტი ბაზები, 18 სამხედრო ბაზა, საზღვაო ბაზა, ეს გახსნა ეს პუნქტი, ამას ჭირდება ენერგია. საიდან ენერგია? ენგურგეცის კაშხალი ჩვენ მხარესაა, პულტი მართვის საბერიო სოფელში არის აფხაზების კონტროლებენ მხარეს და დღეს დაჭირდა ამ ვარნილ ხესების გამაგრება, უბრალოდ რეაბილიტაცია. ვინ უნდა წაიღოს? ვინ ვიზე გასცემენ? იჯარაზე არა საუბარი, გაყიდვაზე. რუსული კომპანიები მზადყოფნაში არიან, რომ იყიდონ. რატომ დაიწყო პრობლემები აფხაზეთში ამ გესთან დაკავშირებით? დაიწყო იმიტომ, რომ აფხაზებს თვითონ უნდათ ეს გესი. Არანაირად რუსებს მიყიდონ რა. აი იჯარაზე აქედან მოდის ეს იჯარა, რომ იჯარით გავცეთ, ჩვენ ვაკონტროლოთ იქ ჩერნომორ ენერგოა. რა მე შიდა წინააღმდეგობა არის? ეს სისტემა, სადაც არც აქვს არჩევა. არა, წინააღმდეგობა არის. თქვათ ბაზის შექმნა. წინააღმდეგობა არის, მაგრამ ხალხს არავინ არ კითხავს. ხალხს არავინ არ კითხავს, ამას მიყიდიან რუსებს. პრობლემა სხვა რაღაცაშია. ოკეი, მიყიდეს. მისცეს. Ca reabilitația gagdes, pirvelis meoris da mesameshi. Jamshi gamoa 120
megawatt. Ești ramhela megawatt am zis la porac. Asoci megawatt de atunci abxazet. Ești zic gai că deva. Magram problema. Ești xoara catasia. Ești cineva șantajist mecanismi. Engur gestat la caușire bine. Engur gestat deva reabilitatia. Pe vreți xoa probleme bii aici. Dacă îndam gămăm dinar ești cineva șantajist mecanismi. Rusuli sahamți podan. Cartul sahamți podze mama valși. Energeticis trulși. Tabit, aici s საფრთხეები, ეს საფრთხეები თქვენ ლავრომა თუ ადგილ გააკეთა განცხადება, მე ყოველდღიურად ვდებოდი ამ განცხადებას. Თაგა თქვენ რა? ნარგასულას. რა თქმა უნდა, ეხა უკეთ როგორი სიტუაციაა შექმნილი. Ურეთ ავიღოთ ამიერკავკასია, ხო? Რუსის ჯარისკაცი აზერბაიჯანში არ დგას. დგას ეგოწოდებული სამშვიდობო, რომელიც გადის, ხო? Ამ ყარაბახის თემიდან. Somxeti, ხედავთ, ODKB-ს ანგრევს, დღეს სერიოზული განცხადება გააკეთა პაშინიანმა რომ არ ჩავიდა და რეალურად ჩანს რომ Somxeti გადის რუსული აი ამ ფთის ქვეშს, უკვე არ იქნება და დარჩა საქართველო, სადაც ოკუპირებულ ტერიტორიებზე არის რუსის ჯარისკაცები და საქართველო აღებს ევროკავშირის კარს. Რა ხდება? Ხდება ის რომ ამიერკავკასი უცოდი კარგავს. Ნახეთ ბატონ ბატაია, რისი გაკეთება შეუძლია ოფიციალურ თვილი საქართველოს ხელისუფლებას, ან შეიძლება თუ არა ასეც და ისოს აი საბაჟო ეგრეთ წოდებულ საბაჟოსთან მიმართებით შეკითხვა, შეიძლება თუ არა აქედანაც კონცეპტუალურად სამომავლოდ საქართველოს მიღება ის რომ დამოკიდებულება გაიზარდოს. Აბსოლუტურად აბსოლუტურად მესმის თქვენი მიდგომის და მოდით ასე დავყოთ რა პირველი ვარიაცია. Რა ხეთ რა საფრთხეს ხედავთ ჩვენ? Რუსული სამხედრო ბაზების ამუშავება საქართველოს სახელმწიფო წინააღმდეგ ერთი. Მეორე, ენერგეტიკის სფეროს გამოყენება საქართველოს წინააღმდეგ. Მესამე, შიდა დესტაბილიზაციის მოწყობა ქვეყანაში. Მეოთხე, ბორდერიზაციის გაზდა და ამით უსაფრთხოების პრობლემების შექმნა ქვეყნისთვის. Მეხუთე, ეკონომიკა ჩვენ სერიოზულად მივიებით გარკვეულ საკითხებში. ეკონომიკური პრობლემების შექმნა ამ მიმართულებით, რაც გამოიწვევს ლარის გაუფასურებას. Ეს საფრთხეები, რომელიც დგას, ყველაზე მთავარი საფრთხეები მოდი ასე ვთქვათ, სხვა საფრთხეებიც მოდის, რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? Პირველ რიგში, ჩვენ უნდა ვთქვათ, სად არის ჩვენი წითელი ხაზი. Ყველა ჩვენ წითელი ხაზი არის ევროკავშირში გაერთიანება, ნატოში გაერთიანება და კონსტიტუციამ ეს კონსტიტუციით გარანტირებულია, მოდი ასე ვთქვათ. Მეორე, ჩვენ უნდა ვთქვათ, რუსებმა უნდა იცოდნენ, რომ ჩვენ ყველა ვარიანტში დავიცავთ ჩვენს უფლებებს. Თუ რუსები მიხვდებიან იმას, რომ ჩვენ ყველაფერ თმობთ, უფრო აგრესიულ შეტევაზე გადმოვლენ, უფრო აგრესიული ქმედებები იქნება. Ეს არის მათი ბუნება, ასე მოქმედებენ ყოველთვის. Ara ახალს არ ვლაპარაკობ, ხო? Აქედან გამომდინარე საჭირო არის ის, რომ მათ იცოდნენ, რომ ბორდერიზაცია არ გამოა, ჩვენი პოლიციელი დგას. Ხო, ნახეთ 2008-დან 2012 წლამდე ბორდერიზაცია ეგრეთ წოდებული არ იყო. Დაახლოებით 17 პოლიციელი აქვს, არის 8-დან 12, 8-12 წლებში. Რატომ? Იმიტომ, რომ პოლიციელები იდგნენ, ცეცხს არ ხსნიდნენ, ისინი სროულობდნენ, მაგრამ ბორდერიზაცია ტერიტორიებს არ კარგავდნენ. არ კარგავდნენ, ეს პრინციპული თემა არის. Მე მაშინ პარლამენტში გამოდი და ვიზახოთ, რომ ჩვენი პოლიციელი უნდა იყოს დაცული, ნუ ეშინიათ, ხო? Ეხლა გამოდის რა, როდესაც 12 წლის შემდეგ ეს ბლოკპოსტები მოიხსნა და დაიწყო პატრულირება, ხა მეზობელი მეზობელს გადაუწევს, ღობებს უყურადღებას არ მიაქცევს, ჩოლებრივი ამბავია. Და დაიწყეს გადმოწევა ამ საზღვრების და ის საფრთხეები, რაც ეხლა ხდება, ხო? Ეხლა მათ ღია დეკლარირება გააკეთეს, რომ ა თქვენ გონია ჩვენ გავედით რეგიონიდან, ნუ რაც უკაცრავად ჩვენ მიმოქმედებთ. Და ეს მოქმედება იქნება. Ნუ გონიათ, რომ რუსები ისე ლაპარაკობენ, ჩვენ თავი ციტყებს არ ახუნებენ. ესენი მოქმედებენ. Ყოველთვის ასე იყო. Მუქარა მოქმედება, მუქარა მოქმედება. Პატრონ ბატა, უფრო საბაჟოს რომ დაუბრუნდა ერთი დეტალი შოთამალაშკია, ამახვილებდა ყურადღებას ეკონომიკურ ზიანზე საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების ჩელში. ესე იგი, ჩვენ უნდა უთხრათ, რომ ჩვენ არ დაუშვეთ ბორდერიზაციას და ჩვენი მთავარი მოკავშირეები არის ევროკავშირი. Ჩვენ ევროკავშირს მე პირდაპირ ველაპარაკები ევროკომისიას, ნატოს გენერალურ სამდივნოს. Მეუბნებოდი რომ ეს საფრთხეები იქნება, რატო იქნება? Იმით რომ რუსეთი კარგავს ამიერკავკასიას. აი ხა რა შეეხება საბაჟოს თემას, ეს პრინციპული თემა არის. რისთვის ჭირდებათ ამხელა ტანკის დაბანდება ენგურზე? ეგ პრინციპული თემაა. რა რისთვის მიდის მზადება? აი როცა ვიძახი რომ გზები რომელიც მოდის, ხო, კოდორის ხეობის მიმართულებით დაიწყეს გზის გაკეთება, რაც მოდის საქართველოს კონტროლებად ტერიტორიისკენ, ხო, სწორია. კახეთიდან დაიწყეს გზის გაკეთება. Რა ხდება? ახალგორის მიმართულებით გზა დამთავრებული არის, მიერთება დარჩენილი მარტო. სამი მიმართულებით მზად არის გზა. რუსეთის ფედერაციიდან, ხო? ეხლა მეოთხე გზას ამზადებენ. ასეთი იყო 2008 წელს. Ოცას კიდი გზას აკეთებდნენ, გახსოვთ თქვენ ომის დაწყებამდე, ხო? Და ვიზახოთ რატო კეთდება ეს, რაღაცა მზადდება. Ოცას გზების ისმინდიოდა ინფრასტრუქტურის შემცეცება. Არ ვიცი, ამზადდება ლავროვს მიუყვეთ.
Lavrovi zacet, artoie va amir Caucasus. Este că zadeba, cavela pe ubedureba, racileba, damarto, sacatulos, romelic, unda șeudes, eurocaușirși. Da, este avar mohtes. Aici sunt zadeba. Raportul medic de mama, ce-l n-a făcut? Salut, din Matlova, domnul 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 Matlova,